ფილასად რო ჩამოვედი ცენტრი იყო ერთი ამბავი ხედავდი შურიდან დავინახე რომ რაღაცა ხდებოდა ცენტრში ჩამოვედი და რა დავინახე შემოსული იყო მთელი სპეცნაზი დაკავებული ჰქონდათ სასტუმრო შენობა კურგი ჰქონდათ დარტყმული დაჭრილი იყვნენ ჯაფარიძეები ბიძაშვილები ტატო ჯაფარიძე ვალოდია ჯაფარიძე შოტიკო ჯაფარიძე და მათ ბიცოლა მათი ნელი ნავერიანი ეს ყველაფერი ხდება იმის გამო რაც ჩამოართვეს იქ მიწის ნაკვეთი ფილრაგი ლაგერის ტერიტორიაზე და იმასთან დაკავშირებით შემოიტყვიეს სასტუმროში და დააპანდნენ მოკიდეს ხელი და სემატ და ტყეპაკო და გაანადგურეს ეს ბიჭები ნაცემი ნაგლეჯი ყველა მიწის რაც ხდებოდა და ყველა უყურებდა ამას ქალების წივილი კივილი ერთი ამბავი იყო და მეც შევესწარი ამას და მეც მოვხვდი ამ ჩხუბსა და არეულობაში ამ ჩხუბში და არეულობაში მომხვდა დუბინკა და ხელი ავიფარე სახეზე და მომხვდა ამაზე და ცოტა რაღაცა ისამაკ დაზიანება ხელზე